და საბჭომ 34 სესიის ფარგლებში საქართველოს მიერ ინიცირებული რეზოლუცია მიიღო. ამის შესახებ საგარეო საქმეთა სამინისტრო იტყობინება. დოკუმენტში კიდევ ერთხელ არის მხარდაჭერილი საქართველოს სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა და აღიარებულია საქართველოს მთავრობის ძალისხმევა ქვეყანაში დემოკრატიის კანონის უზენაესობისა და ადამიანის უფლებათა გამტკიცების კუთხით. რეზოლუციაში გამოთქმულია სერიოზული შეშფოთება საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში ადამიანის უფლებებისა და ჰუმანიტარულ ვითარებასთან დაკავშირებით. ადამიანის უფლებათა საბჭო შეშფოთებას გამოთქვამს იმის გამოც, რომ იძულებით გადაადგილებული პირები ვერ ახერხებენ თავიანთ სახლებში უსაფრთხო დაბრუნებას. ხაზგასმულია ისიც, რომ გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისი და ადამიანის უფლებათა მონიტორინგის საერთაშორისო და რეგიონული მექანიზმები ვერ ახერხებენ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებში შესვლას. მიღებული დოკუმენტი ხატყობს, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ მოვახდინეთ საერთაშორისო საზოგადოების კონსოლიდაცია ასეთ მნიშვნელოვან თემებზე, როგორიც არის ადამიანის უფლებების მდგომარეობა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, სახეცია საერთაშორისო საზოგადოების მტკიცე მხარდაჭერა და დღეს მიღებული რეზოლუციით საქართველო კიდევ ერთხელ არის საერთაშორისო საზოგადოების ყურადღების ცენტრში. მე მინდა ყველა ჩვენს პარტნიორ ქვეყანას მადლობა გადაუხადო ამ მხარდაჭერისთვის. ქართული მხარის მიერ ინიცირებულ რეზოლუციის პროექტს მოსკოვის დოკუმენტის მიღებამდე გამოეხმაურა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთთან დაკავშირებით ქართული მხარის მიერ გაკეთებული განცხადებები ჟენევის დიალოგის ჩაშლის მცდელობა. ბოლო დღეებში თბილისმა პროვოკაციული განცხადებებისა და ქმედებების ფეიერვერკი მოაწყო გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს 34 სესიაზე საქართველომ შეიტანა აშკარად პოლიტიზირებული რეზოლუციის პროექტი, რომელიც აფხაზეთის, სამხრეთ ოსეთისა და რუსეთის წინააღმდეგ არის მიმართული. პოლიტიკური სპექტაკლი 28-29 მარტს დაგეგმილი ჟენევის დისკუსიის მორგი რაუნდის წინ სპეციალურად იგეგმებოდა, ნათქვამია ლავროვის უწყების განცხადებაში. კიდევ ერთი გატაცება საუ